მიყვარს ექსტრემალური თავგადასავლები. უგზოობის დაძლევა ჩემი მანქანით. მიყვარს მთებში სიარული. რაც უფრო რთულია გზა, მით უფრო მეტ თავისუფლებას ვგრძნობ. ყველაფერი მანქანის მომზადებით იწყება. ჩემი ტოიოტა ყოველთვის ყველაფრისთვის მზადა, მაგრამ არის დეტალები, რასაც შემოწმება სჭირდება. თანაც გააჩნია სამივე ვარდი და რამდენად რთული გზა გველოდება. მოკლედ ეს მთელი რიტუალია. გზა ერთი დიდი თავგადასავალია, ყველაზე დიდი ემოცია. განსაკუთრებით მაშინ, როცა გყავს თანამოაზრეები. შენიანები. უგზოობა, დაბრკოლება, ერთი შეხედვით გადაულახავი წინაღობები. ეს ჩვენთვის ადრენალინია, ეს გვაერთიანებს, ეს გვაძლევს თავისუფლების შეგრძნებას. აქ პოულობთ საკუთარ თავს. გვერდიდან ალბათ ყველაფერი სხვანაირად ჩანს. სად მიდიან, რატომ მიდიან, გიჟები არიან. შეიძლება მართლა გიჟები ვართ. რომ ვისიამოვნოთ ცხოვრებით და ამისთვის ბევრი არაფერია საჭირო. თავგადასავალი, ადრენალინი, ემოციები და დღის ბოლოს გართობა მეგობრებთან ერთად. ყოველი რთული წინააღმდეგობის დაძლევისას ხვდები, თუ რატომ ვამბობთ ქართველები, მანქანა გყავს და არა მანქანა გვაქვს. მე ვენდობი ჩემ მეგობრებს. მე ვენდობი ტოიოტას. დააფასე ის, ვისაც ენდობი.